პირველად როდესაც ჩვენ მოვედი ამ დაწესებულებაში და მაშინ აღერკულ მშობლების განან და ტყუილის უფლებას არ მომცემენ, პირველ რაც ვიკითხე, სად არის არქივი და აღმოჩნდა, რომ მთლიანად იყო განადგურებული არქივი. Შემდეგ ანალოგიური შეკითხვა დავუსვით უღურს და მან თქვა, რომ გატანილი იყო სერვერიც, კამერებიც, კაბელებიც და აბსოლუტურად ყველაფერი. Ანუ ის მასალა, რომელიც ჩვენთვის იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი სამომავლო სამუშაოში, პრაქტიკულად განადგურებულია და აბსოლუტურად ლეგიტიმური შეკითხვა მქონდა ბატონ ტუღუშთან, თუ ეს მის დროს მოხდა, ეს არის მისი ბრალეულობა და თუ ეს მოხდა ქალბატონი ხათუნა კალმახის ხელიძის დროს, ცხადია ეს ქალბატონი ხათუნის ბრალეულობაა და მე ვფიქრობ ძალიან დროულად უნდა დაისვას ეს საკითხი, იმიტომ რომ დღეს არც ერთი თემა უნდა იყოს მიჩუმატებული, ხო ფაქტია, რომ მთელი ტექნიკა არის მომსწარე. Ну, реально, თქვენი ინფორმაციით კალმახელიძეს მოხდა ამ არქივის. Ну, კიდე ერთხელ გამოდოდა, როდესაც დაუსვი ეს შეკითხვა, ტუღუშმა თქვა, რომ სერვერები გატანილი იყო და ეს ტექნიკა იყო განადგურებული და სხვა შემთხვევაში ვის ხელთ უნდა ყოფილიყო, ხო? მაშინ ეს ბატონ გიორგის დროს მოხდა და რამდენადაც მე ვიცი, თავათაც წუთდა არამ პრობლემაზე. Ну, შესაძლოა რომ მილი მათქანის პასუხისგებლობა დაიწყოს. А კიდე ერთხელ გეუბნები, როდესაც ბატონმა ტუღუშმა მიიღო, ასე ვთქვათ, დეპარტამენტი სამინისტროს ეს უწყება და შეეძლო ნებისმიერ ადგილას შეეძლო ციხეებში, რაც ქონდა პირველი უნდა მოეკითხა სად არის არქივი და ძალიან სამწუხაროა რომ მხოლოდ 10 დღის მერე გაახსენდა რომ თურმე არქივი იყო და ეს უკვე არ არსებობს. ასე რომ მე ვფიქრობ ძალიან სერიოზული შეკითხვები უნდა დაისვას, სად წაიღეს სერვერი, სად არის მთელი არქივი და ფაქტია რომ არქივი არის განადგურებული, რაც რა თქმა უნდა მტკიცებულება იქნებოდა.